Ratkma unda ise rusul korzels mi ubrundebit dasavleči da sankcirebis shemdeg Putinis khelisuflebis tsevta ojakhis tsevrebi Evropis sazghrebs vegar kveten tumtsa chamudian sakartveloshi. Chamudian aramkholod dasasueneblad aramet korzilebis gadasaxteladats tan im kveqanashi romlis territoriebits aks okupirebuli. Amis uflebas azleben im khelisuflebis magalchinosnebis ojakhis tsevrebs romlemats jer abkhazetis da samachavlos okupireba moaghtines shemdegi es regionebi ukve damouqidebol სახელმწიფოება დაღიარეს. Როგორც ჩანს, ქართული ოცნებისთვის ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. სხვაგვარად, აგრესორი და ოკუპანტი ქვეყნის დასანქცირებული საგარეო საქმეთა მინისტრის შვილი, მისი სიძე და სიძის ნათესავები ასე თავისუფლად ვერ შემოვიდოდნენ საქართველოში. ყვარლის ტბაზე რუსული ქორწილი ჩაიშალა, თუმცა ის მოქალაქეები, რომლებიც პუტინთან დაახლოებული პირების საქართველოში შემოსვას აპროტესტებდნენ, ქართველმა პოლიციელებმა დააკავეს. სამართალდამცველები არც ძალის გამოყენებას მორიდებიან იმ ადამიანების ამდე რომლებიც საკუთარი ქვეყნის ღირსებას იცავდნენ. ნათია ქოქოსაძე მოგუყვება, ვინ არიან ყვარლის ტბის სტუმრები რუსეთიდან და როგორ შემოვიდნენ დასანქცირებული ლავროვის დასანქცირებული შვილი და სიძე საქართველოში და რატომ დუმს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. ნათია, ჩვენი მაყურებელი ახლა ნახავს რეპორტაჟს და იმ ვიდეოებს, რომელიც გავრცელდა, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ის, რაც რეპორტაჟში შენ გამოიყენე. ძალიან ბევრი ვიდეო ასევე ჩვენ ვიხილეთ სოციალურ ქსელში და ეს არ არის ესე პირატულად ან შემთხვევით უცხოების გადაღებული, თავად გადაიღეს ამ ადამიანებმა და თავად ვიატვირთეს თავიანთ ინსტაგრამ გვერდზე და ასე რომ ძალიან ღია დააფიშირებენ ის, რომ საქართველოში იმყოფებიან და ასევე ირკვევა, რომ რამდენიმე დღეა ისინი აქ არიან და ძალიან თავისუფლად გადა გილდებიან, რა შეგვიძლია ჯერ ვთქვათ იმ ვიდეოებზე, რომელიც შენც ნახე და ყველა მიხილა უკვე. ნინო, დაგეთანხმები, რამდენიმე დღეა ნამდვილად აქ არიან ოკუპანტები რუსეთიდან და იმის გარდა, რასაც ჩვენ გუშინდა დღეს აქტიურად ვუყვებით და ვუჩვენებთ მაყურებელს და რაც ნახეთ ყველამ ერთად, ამის გარდა ირკვევა, რომ ოკუპანტები რუსეთიდან დელეგაცია რამდენიმე დღე არის უკვე, რაც საქართველოში იმყოფებიან. გადაუღიათ უსეირნიათ. რამდენიმე დღე არის, რაც ქვეყანაში იმყოფებიან და აი ამ რამდენიმე დღის განმავლობაში სერგეი ლავროვის ოჯახის წევრებმა მისმა გარემოცვამ ფაქტობრივად შემოიარეს მთელი საქართველოს სხვადასხვა რეგიონი, ხედავთ ახლა თქვენ კადრებში და ფაქტობრივად მოაწყვეს ერთგვარი სამზარეულოს მასტერ კლასიც გაუღიათ. მაგასაც მოგიყვებით ნინო, მოაწყვეს ერთგვარი ჯგუფური ტური და აი ამ ტურის ფარგლებში ამ ადამიანებს უმასპინძლეს ძალიან ცნობილმა სასტუმროებმა, ასევე ცნობილმა მასტერ შეფებმა ჩაუტარეს მათ ქართული ტრადიციული კერძების მასტერ კლასები, თავადაც მიიღეს მონაწილეობა კერძების მომზადებაში, ასევე დაგემოვნებაშიც ბუნებრივია და კადრებში ნამდვილად ხედავთ კადრებშიც, რომ ისინი გაეცნენ ადგილობრივ კულტურას, ქორეოგრაფიას, ცეკვის მასტერ კლასებიც ჩაუტარდათ და ფაქტობრივად ძალიან კარგად გაატარეს დრო ამ რამდენიმე დღის განმავლობაში სერგეი ლავროვის ოჯახის წევრებმა და დასანქცირებულმა ოკუპანტებმა რუსეთი დან სტუმრებმა და ამ დროის განმავლობაში ჩვენ გავიგეთ ისიც, რომ ეს ვიდეოები ჩვენს ხელთ აღმოჩნდა მას შემდეგ, რაც თავად ეს ადამიანები ავრცელებდნენ სოციალურ ქსელებში აქტიურად ამ ვიდეო მასალას და ამის შემდეგ შევიტყვეთ ჩვენ უკვე მათი საქართველოში ვიზიტის შესახებ, თუმცა მას შემდეგ, რაც უკვე საზოგადოებისთვის გახდა ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი ეს ვიზიტი და საზოგადოებაში მოყვა ბუნებრივი ამის შესაბამისი რეაქცია და აღშფოთება, ამის შემდეგ უკვე ამ ადამიანების უმრავლესობამ საკუთარი სოციალური ქსელების პროფილები დაკეტა, დახურა, ასე ვთქვათ, და ეს ვიდეოები ახლა უკვე აღარ იძებნება და არის ჩვენ უკვე მოვახერხეთ და მოვაწარით და ჩამოტვირთეთ კიდეც ეს ვიდეოები და ნახა ჩვენმა მაყურებელმაც და უკვე აღარ არის კითხვის ნიშნის ქვეშ ის საკითხი, იმყოფებოდა თუ არა სერგეი ლავროვის შვილი და სიძე, იმიტომ რომ ამ ფოტოებშიც ჩანან ეს ადამიანები და ფაქტობრივად პრეზიდენტის განცხადებაც დღევანდელი საგანგებო ბრიფინგი, რომელზეც ჟანა კოფაშულა მოამზადა რეპორტაჟი და ჩვენი მაყურებელი ცოტა ხანში ნახავს, იყო იმის დადასტურება, რომ ნამდვილად იყო დასანქცირებული პირველი დიპლომატის, რუსეთის დასანქცირებული პირველი დიპლომატის შვილი და სიძე და ასევე სიძის ნათესავები ნამდვილად იმყოფებოდნენ საქართველოში. ნამდვილად, ნინო, და აქვე უნდა ითქვას, რომ ჩვენ გუშინ, როდესაც ვკითხეთ მართველი გუნდის წევრებს, ხო, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრს, ასევე პარლამენტის თავმჯდომარეს, შინაგან საქმეთა მინისტრი უბრალოდ გაექცა ჩვენს კითხვებს და თავი არის დაპასუხების გაცემა სვახტან კომელაურმა, მართველი გუნდის წევრები კი ამბობდნენ, რომ მათ არ სჯერათ თავარი არხის ინფორმაციის და არიციან თუ ეს
ეს ადამიანები არიან ქვეყანაში, არა და როგორც უკვე ნახა მაყურებელმა და როგორც უკვე მოუყევით და ამ ვიდეოებშიც ჩანს, მთელი საქართველო მოიარეს ამ ადამიანებმა, ხომ? Და ახლა რომ გადავიდეთ უშუალოდ დელეგაციის წევრებზე და სერგეი ლავროვის გარემოცვაზე, ვინც რამდენიმე დღე არის უკვე საქართველოში, რაც იმყოფებიან, დავიწყებ იმით, რომ პრობლემა, მთავარი პრობლემა არის ის, რომ ეს ადამიანები არიან დასავლეთის მხრიდან დასანქცირებულები და მათი დასანქცირება მოყვა სწორედ უკრაინაში რუსეთის სრულ მასშტაბიანი სამხედრო აგრესიის დაწყებას. Სწორედ ამის შემდეგ დაასანქცირა სერგეი ლავროვიც, მისი ქალიშვილიც, ასევე მისი ქალიშვილის ქმარი ალექსანდრ ვინოკუროვი და ალექსანდრ ვინოკუროვის ოჯახი შეერთებულმა შტატებმა და ამას მოყვა უკვე სანქციების შემდგომი პაკეტი ევროკავშირისგან, დიდი ბრიტანეთიდან და ავსტრალიიდან. მანამდე სერგეი ლავროვის ქალიშვილი ეკატერინე ლავროვა ცხოვრობდა, მას განათლება აქვს მიღებული, საკმაოდ კარგი განათლება ამერიკის შეერთებულ შტატებში და ის მუშაობდა ბრიტანეთში სოტბის აუქციონის რუსულ ფილიალში, ერთ-ერთ საკმაოდ ესეთ კარგ კომპანიაში, საკმაოდ კარგ თანამდებობაზე, თუმცა დასანქცირების შემდეგ მას მოუწია უკვე რუსეთში დაბრუნება და ახლა როგორც ჩანს ევროპაში ვეღარ დადიან და სამაგიეროდ არჩევანი მათი ერთადერთი ასე ვთქვათ წასასვლელი შეიძლება ასე ვუწოდოთ რჩება ამ ეტაპზე მხოლოდ საქართველო, ხო? იმიტომ რომ თავისუფლად შემოდიან როგორც ნახეთ ჯაკეტი და არა მხოლოდ შემოდიან ნინო, არამედ ძალიან კარგად ხვდებიან, ხო? აქ ჩვენ ნახეთ წეღანაც რამდენიმე წუთის წინ ეს ვიდეოები მშვენიერ მასპინძლობას უწევენ ქართული მხარე, ასევე ჩვენ ნახეთ დღეს მთელი დღის განმავლობაში სრულიად საპოლიციო ძალა არის მობილიზებული მათი კომფორტისთვის, მათი უსაფრთხოების დასაცავად და პრინციპში ალბათ თვლიან რომ ყველაზე კომფორტული, უსაფრთხო და კარგი გარემო მათთვის ამ ეტაპზე არის საქართველო და ეს გამომდინარეობს სწორედ ქართული ოცნების პოლიტიკიდან და პოლიტიკური კურსიდან, ვინაიდან მათ მიეცათ უკვე საქართველოში შემოსვლის უფლება. რაც შეეხება იმას თუ როგორ ვითარდებოდა დღეს მთელი დღის განმავლობაში მოვლენები ყვარელში, სწორედ ყვარლის სასტუმროსთან, იქ სადაც უნდა გამართულიყო ამ ვოიაჟის დამაგვირგვინებელი გალა ღონისძიება, საქორწილო წვეულება, აი ამ დეტალების შესახებ უკვე ჩვენს მაყურებელს შეუძლია რომ ცვლად მოისმინოს და იხილოს ჩვენი რეპორტაჟი. მოდით ნახოთ ნათია ქოქოსაძის რეპორტაჟი. მთელი დღის განმავლობაში საპოლიციო ძალების განსაკუთრებული მობილიზებაა კახეთში. საპატრულო და კრიმინალური პოლიცია, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით დღეს ყველა უწყება დასანქცირებული ოკუპანტების კომფორტის დასაცავადაა მობილიზებული. სასტუმრო ყვარელი რესორტთან შეკრებილების დაკავება პოლიციამ მალევე დაიწყო. სამართალ დამცველებმა 16 მშვიდობიანი მომიტინგე დააკავეს. დაკავებულთა შორისაა პარტია დროას ლიდერი ელენე ხოშტარია, რომელიც თელავში მას შემდეგ დააკავეს, რაც დროას წევრებს პოლიციის შენობასთან იმის გასარკვევად მიაკითხა, თუ რატომ დააკავა კახეთის სამხარეო პოლიციამ ქვეყნის ღირსების დასაცავად გამოსული აქტივისტები. დღეს ყვარელი რესორტში რუსული ქორწილის მეორე და მთავარი დღე უნდა ყოფილიყო. სერგეი ლავროვის სიძის ალექსანდრე ვინოკუროვის ძმის ქორწილისთვის რუსული დელეგაცია ქვეყანაში სამი დღის წინ ჩამოვიდა. ნაწილი ვლადიკავკაზიდან, მეორე ნაწილი კი საჰაერო გზით. იმის გამო რომ ყვარლის ტბის სასტუმროში ვერ დაეტივნენ, მათი ნაწილი ახაშენი რესორტში დარჩა. საქორწილო წვეულება სწორედ ყვარელი რესორტში დაგეგმეს. მანამდე კი იყო ხელმოწერის ცერემონია თბილისში და გართობა ქართულ რესტორნებში. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის ქალიშვილი ამერიკაში გაიზარდა და კარგი განათლება მიიღო, თუმცა რუსეთის მიერ ომის დაწყების შემდეგ მას ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სერგეი ლავროვთან ერთად სანქციები დაუწესდა და ეკატერინე ლავროვა იძულებული გახდა რუსეთში დაბრუნებულიყო. მასთან ერთად ამერიკამ და ევროკავშირის ქვეყნებმა სანქციები 2022 წლის აპრილში მისი ოჯახის წევრებს ქმარსა და მამამთილსაც დაუწესა. ქმარი ალექსანდრე ვინოკუროვიც ცოლთან ერთად დასანქცირებულია. სანქციები არ ეხება ეკატერინე ლავროვას მაზლს, თუმცა მათმა ოჯახმა ქორწილის ცერემონიის გასამართავად საქართველო ყველაზე ხელმისაწვდომ და მშვიდობიან ადგილად მიიჩნია. მას შემდეგ რაც თავარმა არხმა ლავროვის ოჯახის წევრების საქართველოში ყოფნის შესახებ ინფორმაცია გაავრცელა, ოპოზიციის ნაწილი ყვარელი რეზორტთან ჩავიდა. მობილიზებულმა პოლიციის დანაყოფმა ნიკა მელიასა და მის თანამებრძოლებს სასტუმროსთან მიახლოების საშუალება არ მისცა.
როგორც შემოვიდნენ ქვეყანაში დასავლეთის მიერ დასანქცირებული ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის ოჯახის წევრები და ახლო გარემოცვის წარმომადგენლები არიან, არც ერთ სახელმწიფო უწყებაში განმარტება არ გაკეთებულა. შინაგან საქმეთა მინისტრმა გუშინ მედიის კითხვებს თავი არიდა, თუმცა ფაქტია, ხელისუფლების ნებართვის გარეშე ოკუპანტების დელეგაცია საქართველოში ვერ ჩამოვიდოდა და მით უფრო საქორწილო წვეულებას ვერ მოაწყობდა. Dumil Samjo Bineben, Martueli Gundis, deputatebits, romlebits, jer kidev gushin irtsmnebodnen, rom okupanti kveqnis pirveli diplomatis dasanktsirebuli ojakhis sakartveloshi chamosvla sitsrue iqo. Ar maqs aranaeri damadasturebeli fakti. Mere kho itsito tkveni amjera, ro tkveni referens ver gavaqedeb, akhla momismet gaashuket, tuime imqopeba. Adamian, omul se ocupați, nu, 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 dar eu le tot, nu, ce te informația ta, mere, vi mă comedem, dar nu-i da. Americii Opoziția strul pasuhis pueblobas khelisuflebas akisrebs da ganmartavs rom tu akamde kartuli otsneba shepharula datarebda prorusul politikur kurs kveqanashi akhla ukve rusettan kavshirs agar malavs da sored amis nateli dasturia ertim khriv putinis gadatsqotilebaze frenebisa da uvizo mimosulis aghdgenis shesakheb sakhelisuflebo gundis tankhmoba meore mkhriv ki akhla ukve lavrovis garemotsis uproblemot chamosla kveqanashi opoziciashe amboben rom es antisakhmtsipoebrivi da ghirsebis shemlakhveli khmedeba romelis kartvel khalkh sheuratsqobs da eurointegratsiis Potaș semsahureba. Ჩვენ ხედავთ როგორ ეფარება ხელისუფლება, მთელი საპოლიციო რესურსი მობილიზებულია, სპეცნაზი თბილისიდან არის ჩამოყვანილი, რომ არ დაუშვან და არ დაუშვან საშვიდობო პროტესტანტები სასტუმროსთან და უზრუნველყონ რუსების უსაფრთხოება. ამ ადამიანებმა ვერ ისწავლეს ჩქუა, ვერც გავრილოვზე, ვერც პოზნერის შემთხვევაზე ელარჯებს, რომ უწელავდნენ, ეხლა აქ მოინდომეს ზეიმი და ქორწილის ჩატარება სანქცირებულმა პირებმა, ადამიანები, რომლებიც იზოლირებულია, ცივილიზებული არიან მთელი ცივილიზებული სამყაროსგან, ერთადერთი ფანჯარა, სადაც ეგულებათ, ეს არის საქართველო, იმიტომ რომ თავისი გუბერნიის გაგრძელებათ მიაჩნიათ და კრემლის მარიონეტული რეჟიმი უზით ხელისუფლებაში, ამიტომ ბედავენ ამდენს. ყველაფრის კადრებელი რუსული ხელისუფლება ყავს, რომელმაც მთლიანად გადათელა ამ ქვეყნის სუვერენიტეტი და ის, რაც დღეს აქ ხდება, რაც წუხელად ხდებოდა, ეს არის პირდაპირი ღალატი ქვეყნის, როდესაც ოკუპაციის კანონის დამრღვევები, დასანქცირებული ადამიანები, ადამიანები ლავროვის შვილი და სიძე და მისი სანათესაო დღეს აგერ არის კახეთის შუაგულში წარმოდგენილი. Რატომ მიიღო სტუმრად ერთ-ერთმა ცნობილმა სასტუმრომ დასანქცირებული ოკუპანტები? სასტუმროს მეპატრონე ბიზნესმენი არჩილ გეგენავა მთავარის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. მასთან ერთად ყვარლისტების სასტუმროს ფლობს ანდრო გეგენავა, ივანე ნიკოლაიშვილი და გიორგი ჩუბინიშვილი. Mai შემდეგ, რაც მთავარ მარხმა სერგეი ლავროვის ოჯახის წევრების ქორწილის შესახებ ინფორმაცია გაავრცელა, ყვარლის სასტუმრომ არხი დეზინფორმაციაში დაადანაშაულა და უარყო ეკატერინა ლავროვას მათთან ყოფნა. Ეს იმის მიუხედავად, რომ მანამდე ინფორმაცია თავად სასტუმროს ადმინისტრაციამ დაადასტურა. გამარჯობა, ყვავილების მაღაზიიდან ვრეკავ, რაღაცის დაზუსტება მინდა. ეკატერინა ლავროვას სახელზე არის შეკვეთილი თაიგული ჩვენთან და უკვე გამოვუშვით გზაშია და მოასწრო ჩამოსვლა სტუმარმა, რომ მითხრათ. სწორად მომაქვს, ნამდვილად თქვენთანაა ხო ამ სტუმარი? ქორწილი ხო თქვენთან არის ნამდვილად ხომ სტუმარი? საზოგადოების აქტიურობის შედეგად ქორწილი ჩაიშალა. ეკატერინე ლავროვა და მისი ოჯახის წევრები წუხელ გვიანღამით უკვე გაიყვანეს სასტუმროდან და ისინი თბილისიდან საუდის არაბეთში გაფრინდნენ. დანარჩენი სტუმრები ამდრომდე ელოდებიან, როდის დაწყნარდება ვითარება, რომ სასტუმროს ტერიტორია მშვიდად დატოვონ. მათ უსაფრთხოებას მთელი ქართული პოლიცია შინაგან საქმეთა მინისტრის დავალებით იცავს.